16-22 მაისს საქართველოში აღინიშნება გაეროს საგზაო საფრთხოების კვირეული, რომლის მთავარი გზავნილი არის იმოქმედე. Უნდა ვიმოქმედოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქუჩები იყოს სიცოცხლის უნარიანი, უნდა შევანელოთ გზებზე იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ასეულობით სიცოცხლე და ამისთვის მნიშვნელოვანია, როგორც სიჩქარის ლიმიტების შემცირება ქალაქის გზებზე, მნიშვნელოვანია სასკოლო ზონების შექმნა, რათა ჩვენმა შვილებმა შეძლონ უსაფრთხოდ გადაადგილება. Მნიშვნელოვანია ხელმისაწვდომი იყოს ინფრასტრუქტურა ეტლით მოსარგებლეთათვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის და რასაკვირველია მძღოლებისთვის. Საგზაო უსაფრთხოება საქართველოში დღემდე გამოწვევად რჩება. ყოველწლიურად გვაქვს ავტოსაგზაო შემთხვევები, რომელთა გამომწვევი მიზეზი ყველაზე ხშირად სიჩქარის გადაჭარბებაა. გაეროს კვირეულის მთავარი მიზანიც სწორედ ამ სტატისტიკის შემცირებაა და თეგეტა ცხადია მისი მხარდამჭერია. ჩვენ საქმიანობაში უსაფრთხოებას განსაკუთრებული როლი აქვს. ვცნობთ ჩვენს პასუხისმგებლობას, ჩვენი წვლილი შევიტანოთ ცნობიერების ამაღლებაში და სწორედ ამიტომ ვიყენებთ ყველა შესაძლებლობას და პლატფორმას, რომ ადამიანებს რაც შეიძლება ხშირად შევახსენოთ საგზაო უსაფრთხოების მნიშვნელობა. Წლევანდელი კვირეულის მთავარი გზავნილი არის შიანელე და ვფიქრობთ, თითოეული ჩვენგანი ავტომობილით გადაადგილებისას გაიხსენებს, რომ 30 კილომეტრის საათით მოძრაობის შემთხვევაში სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია ჩვენს წვლილს შევიტანთ სტატისტიკის შემცირებაში. Here in Georgia, we already marked the Road Safety Week for the 6th time. And unfortunately, we still have statistics that are much too high. Every year, around 450 people die on Georgian roads, and there is around 7,700 people who get injured. This is something that we need to tackle together and find solutions. We want to halve the number of deaths by 2030, and this is one of the targets that is also in the Sustainable Development Agenda.